ბარბარა, იქ სადაც საქართველოა, იქ სადაც ინტერნეტია, მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და გვესტუმრა ორი უსაყვარლესი ადამიანი, მამულიჩა დუეტი და მაკა ზამბახიძე. მოგესალმებით, როგორ ხართ ხალხო, როგორ განწყობაზე ხართ? ისევ ხედავ ფანტასტიკურად ხართ. მაგრამ მაინც კითხავთ. როგორ ხართ აბა? კარგად, კარგად. საინტერესო სიახლეებით კი გვესტუმრეთ ახალი სიმღერით, ხო? გასახარ, იმიტომ რომ მუშაობთ ახალ სიმღერებზე. ანუ მიუხედავად კოვიდისა არ გვეშენია. არ ჩერდება. კოვიდის არ ჩერდება, შეძლებს საყარელს. მე ვეძი კორონას და ზამბახიძეს რა. ამომიღო. მე დამარხო კორონა და რა გამოჩნდა. სული ამომიღო, ამომხატოს. მამული, ჩაი ხო ხედავ, რიქში არ მოგიწია ყოფნა, რომ მოდიხარ ხოლმე სულ რაღაცა ცოტა დიდხანს გიწევს ხოლმე ლოდინი და დღეს აი ესე მომაგვარა ეს თემა, რომ ძალიან დიდი მადლობა. არა ფრიშ. ბადაშორი დიდი ხანი არ ყოფილვარ და ვერნიერი იყოს ჩვენი ფეხები. ბაბე, მე ძალიან მეხარია. და კოვიდი გვესტუმრა, ხო? ესე იგი, მე ვიცი, რომ კოვიდის პერიოდში მაკა კახეთში იყო, იქიდან სატელევიზიო ჩანაწერები ხდებოდა, კი ბატონო, каранტინის პერიოდში, აი თვეების განმავლობაში, როცა ჩაკეტილი იყო ქალაქები, ხო? კი ბატონო. ხო და რა ვიცი, რაღაცა კარგი საქმეები ვაკეთეთ, ეს მზირები დავთეზეთ, შემდეგ მოსავალში ვიდეოკოლი. მოკლედ, კარგად აისახა ეს каранტინი შენთვის, ხო? ნაყოფიერად. ხო, ნაყოფიერად. მამული, ჩვენსკენ რა ხდებოდა? каранტინის დროსაც მუშაობდი, როგორც მოგეხსენება, კი. ну, органи ха макастан этот моведит, витқви ро цэлс упро наყოფიერად вимушавет, видре шаршандер цэле миухედაოთ ам ковидиса, гавакетет сами симгера. ხო? და ორი სიმღერა კიდე მზადდება რა. რომელ სტუდიასთან თანამშრომლობ? დღეს ვიცი რომ ზურამანაგაძის სიმღერას წარმოგვიდგენთ, ეს სიმღერა ყველამ ვიცით, ეს ახლებური ვერსია არის მაკა შესრულებით. და ესე კიდე ორი ახალი სიმღერა, რომელიც კიდე მზად არის. თანამშრომლობა ბრავო რეკორდსთან. მჭიდროდ თანამშრომლობს, მინდა გითხრა. ძალიან კარგი. ძალიან რაჩეული ადამიანი, ზაზა შენგილეს მინდა დიდი მადლობა უთხრა ქედან, ალეკო ბერძენიშვილთან, მოკლედ ის ხოვოს. ალეკო პიურად რა. ხო, ძალიან კარგი. კი, და ძალიან კაი რაღაცები გავაკეთეთ. ერთი არის დღესაც წარვადგენთ ბატონის ზურამანაგაძის სიმღერა. ხო. მენატრება, ხო, ბავშობა. კი, გვენატრება ეს ბავშობა. ხო, და რომ მოგვენატრება. ხო, იდეა ვის ეკუთვნის ხა? ალბათ მამულიჩას, ხო? აბა ვის? მიორჩავს ხო ეხლა. ხო, ნუ ეკუთვნის. ჯანდაბას. რავკანა და ეკუთვნის მამულიჩას. სიმღერა არის, ხო, ძალიან საყვარელი. ბუკამანაგაძე ასრულებდა. მი ბატონო, ცოცხალი ჩანაწერი. ცოცხალი ლაივ ჩანაწერი და მღერის ვოკალისტი მაკა ზამბახიძე. ხო. კარგი, ეს სიმღერები მზადდება გასაგებია და კლიპის გადაღებასაც ხომ არ გეკმავთ? ამ სიმღერაზე არ გეკმათ, მაგრამ თუ ნებას დამრთავ ახალი სიმღერის დაანონსებაზე. კი, დავაანონსო, სადაც სხვათა შორის აქვე მინდა აღნიშნო, მე ჩვენ დავაპრემიერეთ წინაზე შე რო იყავი მოსული მაკა, ესე იგი მაცაცოსების კვერადი სიმღერა, რომელმაც ძალიან დიდი მოწონება და სიყვარული დაიმსახურა ჩვენს ტალღაზე. კი ბატონო, ასე რომ უნდა აღნიშნო ეს ყველაფერი, აღნიშნე კიდეც და ასევე ვიდეო რგოლი, ძალიან ლამაზი ვიდეო რგოლია, კი ბატონო, ამ სიმღერას, ასე რომ მინდა ეს წარმატება მოგილოცონ ჩვენ სტალღას რა შეეხება, იმიტომ რომ ხალხს მოეწონა, შეიყვარა და ითხოვენ ამ სიმღერას და ეხლა რა უნდა გეთქვა? ხალხმა რომ შეიყვარა, სანამ მაკა ითქვის, მაგასაც ვიტყვით, რომ კიდევ ერთი სიმღერა ქალბატონი მაცაცოს რეპერტუარზე. მალე იქნება. გესმის, გესმი. დათუნა გესამიას, დიდი მადლობა. ნაპატიერო ჩაგიშვი, მაგრამ ვარემ რადგან ახავარ. ეს სხვა გზა აღარ დაგჩენია, მოკლედ. ესე იგი კიდევ ერთი სიმღერა. კი, და აღარ დაიწყოს ეხლა კრიდა ისენ უკვე ჩვენია რა. და იცი ამაინტერესებს ეს ახალი სიმღერა იქნება, რომელიც პირადად ჩვენთვის შეიქმნა თუ აი ნაცნობი სიმღერის ახლებური ვერსია? ქალბატონი მაცაცოსი. კი ბატონო, მაცაცოს სიმღერა. არა, ეს არის ძველი სიმღერა, მაგრამ რო გითხრათ კონკრეტულად ესე ვინმე მღერის თქო, მე როგორც ვიცი თვითონ ქალბატონი მაცაცო ასრულებდა ამ სიმღერას, არის ახალ წელზე და ნუ ახალი წელი მოდის პრინციპში, რა რამოდენიმე თვე ეს ძალიან თბილი საყვარელი და
მე მგონი ფილი საყვარელი საყვარელი სიმღერა სიმღერა და სიმპათიულია ფილა დასრულებს მაკა მართლა ძალიან კარგი სიმღერაა და სათვიო და მაკა ხო იცი როგორი თბილი შესრულებს ხო და აი ვეგუნდოდა ეთქვა რომ ძალიან თბილა თბილი სიმღერა თბილი შესრულებს ახალგაზრდა ხო ცივა ეხა როგორ ვიმუშავე ხო წარმოიდგინე ზაფხულში მზესუმზირები და არ უნდა წამომეყვანა ღმერთო ჩემო რა ვიცი ახალგაზრდა საერთოდ ახალგაზრდა ყოფილა სიმღერა თქვი ხა თავარზე რაც არის თავარიო დიდი სიურპრიზია ესე იგი ექსკლუზიური ინფორმაცია კი მოგესალმებით იდეა ეკუთვნის ბატონ კახი მამულაშვილს იგივე მამულიჩას ამდროს უნდა მიანათოს რაღაც დაკითხვაზე რომ მოკლედ სიმღერა არის მე ვფიქრობ რომ აი თქვენ რადიოში ეს უნდა იყოს ძალიან მოთხოვნადი იმიტომ რომ თემა არის დაბადების დღე ხო მისალოცი ნუ ესე იგი დაბადების დღეზე ფაქტიურად ყველა ადამიანს მიეცემა ეს იქნება რადიო რესტორანი თუ ის ადგილი სადაც ადამიანი დაბადების დღეს აღნიშნავს შეუძლია რომ მოითხოვოს ეს სიმღერა თავაჩია სულ ხო? ჩვენ ფიქრობთ, რომ რუსულ დაბადების დღეს გამდევნით. ა, ნომრაზე. ინგლისურსაც ნუ დავიფიქრებით, ნუ ვერ დაგრა. ხა. და მოკლედ სიმღერის ავტორი ჩვენი უნიჭიერესი და ჩვენი მეგობარი მაიკო კაჭკაჭიშვილი გახლავთ. ასევე დიეტოლოგი. გადაუხვია ცოტა იმას ხო? პროფესია. ვერ დავაბრუნეთ რა, ძლივს დავაბრუნეთ ამ სიმღერას. დავაბრუნეთ ხო და თვითონაც ძალიან მუხარია და ძალიან მოწონს ეს ამბავი, იმიტომ რომ ფიქრობს, ნუ თავიდან მაიკომ რომ ეს სიმღერა დაწერა და იდეა გაიგო, ნუ აი დარწმუნებული ვარ, რომ ეს სიმღერა იმ წარმატებას მოიტანს, რა იდეაც არის ჩადებული და რა გათვლებიც და ანუ დაბადების დღეზე ხალხს მიეცემა საშუალება იმისა, რომ ამ სიმღერით მიულოცოს საყვარელ ადამიანს იუბილე, ხო? როგორც მე მივხვდი. კი, ესეც იწერება ბრავო სტუდიაში. ესე ქორწილს გაიქნებოდა. ქორწილი აი როგორ გი? აი ხა მუშაობ და ახალი წელი დაბადებით. ხო, რა თქმა უნდა, ოჯახები ხო იქნება და რა თქო ქორწილებშიც რამე ისეთი რომ გაშღერდეს ხოლმე ისეთი სიმღერა. ნახოთ. იდეა და იბა. ხო და დავამთავრო რომ ბორი. მიზა მიმართულა. ბორი კოშხიას ეკუთვნის არანჟირება, იწერება ბრავო სტუდიაში. როდის იქნება მზად? აი მართლა უკვე როგორ მზადდება, იცი? დასრულებისკენ მიდის ეს. დიან ზაცარი. სიმღერა და ფიქრობ. დასალაბალანსებელი. კი, ფიქრობ ვიდეო რგოლზე ამ სიმღერას. კი, აუცილებლად. დაბადების დღეზე, ანუ. იქნება აუცილებლად. ესე იგი, ჩემ დაბადების დღემდე მოესწრება იანვრამდე. მადლობა ყველას, განსაკუთრებით მაიკოს. ესე იგი, მაიკოს ეკუთვნის სიმღერა. აბა, ბარემ. აა, კიდევ რამე. კიდევ ერთი. ჩემი აზრით. ეს არის ნონსტოპი სიმღერა ზურაკ იკნაძის, რომელიც ჩვენ მოვიტანით ამ რადიოში და ტრიალები და ნელი ვერსია, მაგრამ სუ ხედავდი მაკას ამ სიმღერაში რა. ხო და გადავწყვიტეთ, ეხა შევედით ბიჭები, შევიყვით. არა, სუ ხედავდა კი არა ერთხელ. მეთქი მამღერე, მეთქი რეპეტიციაზე თქო და ხელი მყივო გამი. ვიმღერე რეპეტიციაზე და რომ ორჩი სიმღერას მამულიჩას სახე, აი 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 ესე აყბადაღებული ეს სიმღერა შენ უნდა ჩაწერო. ხა ოღონდ შევცვალეთ ვერსია, ახალი ვერსია გავაკეთეთ, უფრო ავაჩქარეთ და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მაგარი გამოვიდა. მოკლედ არ ჩერდებით, აქტიურობთ და იქნება და იქნება ახალი საინტერესო პროექტები, როგორც მე. კი, სულ მალე კიდევ გეწვევით. პრიზი გვინდა რა წელს. წაა, მომავალ წელს შეკრება, მომავალ წელს და ნამდვილად იმსახურებთ პრიზებს, ისეთი ტემპით მუშაობ და ისეთი ტემპით აწვდით, ანუ სიახლეებს და ახალ სიმღერებს. გიყვარს რომ ვახარებთ მსმენელს და მაყურებელს. აბა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ხალხს უყარხარ და უხარია საინტერესო პროექტები და თუ კი ბევრი იქნება თავისთავად კარგია ეს თქვენთვისაც, შენთვის პირველ რიგში და შენი მსმენელისთვის, შენი მაყურებლისთვის და შენი გულშემატკივრებისთვის. მადლობა ყველა. მადლობა აი ამდენი ექსკლუზივისთვის, რომელიც გავაჟღერეთ ჩემს გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და დავაპრემიროთ მას სიმღერა. რამე ხომ არ გამოგვჩა? ისეთი რომ უნდა გვეთქვა და გადაგვავიწყდა. და შინია რომ არ ჩავკეთებდა. მაშინ ნელ-ნელა. მე ჩარტები ვირვარი და ჩარტები მაინც თავი დავიზვიო. მე ნელ-ნელა გავაჟღერებთ მაშინ ეტაპობრივად ამ სიახლეებს ჩვენი ეთერის მე